გაუმარჯოს მეორე 20 აკლია 12 18 რო აკლია და გაჩერებაზე ვიყოდი ხა ვიდეო კარგად გასაღით რა იყო კუდა ფეხი ჩამოვიხიე ფანჯარაზე ფანჯარაზე კარგად გავიყიდო წავიდები სკოლაში ხალხ თორე ზემოდან თვილად მეცმევა და ტიტილიკანა ფეხებით Aka da u toj blomat. Kam ću? Lela, dejde, kak god kama. Pasim. Kad vau ti blomat? Kad vau ti blomat? Kad vau ti blomat? Aba s-a da? Haui! Imediat e cargat pe care pe halotă este ca să gavi ole. Nani s-ar gavi ole pe asta ceva. Și de la rigida. Ultimii veți o șcamă ghita în metchi. Ehla! Păi la drogul ce am dus-o meci pe lipa. Ce-i ce cu sebi? Sami a dat trebuli. A uimit, da, e rășuilu. Să ce mă uit, ane? Eu ane să-ți conda creba sam sad, zic, era da orze, da. Și eu edit, ai trei masă, obi, sunt haribu, deși mă uhade, cu aguian de bametchi, da, atițul is manzilze, mi-a tețelia, irvela, dar var Ioane screbaze. Metchi tu ragața, a, lașa, i cari, metchi, da, un hai. Erti situit. Ეს რაღაცა, რომელი რაღაცა? აა, ეს ის ღილია. მოაცალე, უცბად, უცბად, ჩქარა, ჩქარა. როგორ წავედი ნეტა უნდა გენახათ თქვენა. როგორ სირბილით წავედი. ყველაზე ისე კარგოდ კი შეცმოვასწარი და ეს შემოვიც. ვითომ ფიქრობდი მეთქი ეს, ანუ თხელი კი რაღაცა სქელის ისა აქვს რა და ერთი ვერ მოასწარი, რომ სინამდვილეში არა ჩანს იმ სიგძე, რომ კაფაც დაფარული აქვს. აი ეს ხოდა ის არის. სახლის იმაზე შემოვიცვი რა ამ ჩქარა ჩქარაში და ჯანდაბას ასე. ეხლა ჩაგაცნევ შენ? ყველაზე მთავარი დღეს თბილისში მივდივართ. დღეს მიმყო ხერხემალზე. ცეკვიდა რომ მოვა ბარემ. გაზუნკლული და გაუფლილი რო იქნება. იმას ვიზა ვაბანავებ და კარგა გმოშუშდება და იმის მერე წავართ. ესე აუფლიანები არ გამოდიოდა. როგორ არ გამოდიხარ? ხა უფლიან წყალი არ გაგიო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ექიმთან როცა მიდიხარ, სამი კვირის დასაბანი არ დაიღო. აუგამაცხელია. სამი კვირის. საჭმელი მის არ მიჭამია, ისე მაგრად მშია რო რა იყოს, აი მაგრად. ისინი დავტოვოთ რომ მე გავბერტყო და ისე პრინციპში აქ თანჯიდან გადავბერტყო. ხა ცეკვაზე. აი იმიტომ ეხლა ხო ვამბობდი რომ გამეშვა ამოიღე რა ცეკვისები სადაც ამოიღე მომეცი ზედა მარტო კარო ვაპირებდი რომ გამეშვა ცეკვი ცეკვაზე და ის ამ შემთხვევის მერე ხო აღარ გავუშვებ მეთქი თქვი და დღეს კიდე საერთოდ აღარ გავუშვებ იმიტომ რომ ერთ-ერთ რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ბავშვს მე რამდენი კლასელია დი მე 11 ალბათ არ ვიცი მეათე რა ვიცი დაჯახებია ბავშვ შობელი და იმის მაგირად რომ გადმოსულიყო, დააწვა და გაიქცა. გოგო, ქალი, დედა. ხო და ამ ამბების შემდეგ ბავში კარგად არის, ხელი აქვს ოდნავ ნატკავი და ნატკენი ღმერთს მადლობა. მოიწიეკით რა. აი ამ ამბების შემდეგ, რა ვიცი, რომელი რამდენი წლისა უნდა იყოს, რომ
შეძლო რომ გაუშვა მარტო ბავშვი. Რა მისარი იმათაც დაიწყო და იმათაც გაუყვე ხოლმე უკვე. ჰა. ეს რა ჩამოკაჩე. არა უშორში მე და. ჩამოწე და თეძოს დვალი მივაყორე. და დაჯი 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 დაჯი. დაჯი. ბარემ ფეხსებს ჩაი. თავში? შია და იმიტო ეს ცხვირი როგორ მიქიქება. დილით მე მგონი ისე მიდიხარ, ვარაფერი არ აქჭირს ხოლმე, ხო? ეხა ქშია და მაგიტო ხარ ეს. იმიტო არა რომ თავზე რამე გაქდა გიჭერს. მიდი, ადექი ჩაგიტანო. დავიღალე. პრეზენტაციასავით იყო, ჩვენი ჯერი არ მოუსულა, ჯერ რომელიმე პარასკევს იქნება ჩვენი დროც ჩემი და ნინოსი, ანუ კლასის თვალწინ ხასიათდება დედა თავის იმას რა ქვია, ვეღარავ ხედავთ. თავის თავს ახასიათებს, თავის შულს ახასიათებს. კითხებს უსვამენ ბავშვები და თლიანობაში ისე გამოდის, რომ ბავშვს სრული, მოდი ის კომპლექსივით თუ რა რაღაცის თქმის, რაღაცის ის დედასთან ერთად ძლევს ამ ყველაფერს და დღეს იყვნენ სამნი და ესა, ნიქადე ქამარი ხო, ქამარი არ გინდა. მოდი ეს ჩაიცვი. ქამარი ნინა ანუ კმაყოფილები იყვნენ, იმიტომ რომ ისეთ რაღაცებზე ვისაუბრეთ, რაც შეიძლება გაჭირვებოდათ მარ დედის დახმარებით და რა. მოკლედ ჩვენი რიგი რო იქნება, მე ვიტყვი რომ როგორ უჭირს ნინოს ჭამა. საჭმელი. მაგრამ უჭირს. ხო, ეხაც მაგრა გაუჭირდება. ასე თავი, ნუ გაიწეწავ რა. აი რატო დავალაგე და რა სწრაფად დავალაგე ისა. რატო შემომელაგა უფრო სწორად სახლი დროზე, დილით კიდე კაი. ეხლა ის გამოირთვებოდა რომ წაველი. ეგ წასვლა არ იყო მეწეღა რომ გავიქეცი. 43 წუთზე ვაუთოვდი ამას და 45-ზე უნდა ყოფილიყავი გარეთ და მართლა გიჟივით გავიქეცი. ეხაც ესე წავალ. ა. აუ, ის რომ უნდა გაგიკეთო კოსა. ხა ესე იყოს. კოსა არ არის, მაგრამ არის. მოდი თავს საფარს გაგიკეთე. გიჭერს, მოხსნა. კიდე. ესე ცუდად დავდება, არა მიწევი. უბრალოდ ცუდად. აუ, ჩემი აბადოკი სად არის, ხო არის? აგი იქ არის. მიდი მომიტანე, რა მე ზუსტად აი ბუწკები მაქვს რაც შენ. მიდი. ეს არის ამის ღილები. უკანო ეკრა აქვს, მოვაცალე. ამიტომ ამას შევინახო, დიდი შანსია რომ სადმე ღილი დავკარგო. ეს არის კარგოტკა, რომელიც ფათაფუთით ჩავიცი და მე შვილო მე ჩემი. წადი, всё, წადი. აი ეს ჩანთა ის და ისა. დღეს რაც გეცვა, ისე ის ტაპკები ჩაიცვი და დინა გარეთ გამოგაწოდი და მან ჭამე. ეს მიმაქვს, უნდა ესე მიჭკა ვიყიდო. და ჩემი ძალი იქნება საიქ. და ჩემი ბიძაშვილი და ისა უკნა რა. დრო გავიყვანოთ იქ. ასე შევიკა. ეს რომელი საათია? ნახევარია, შვილო, წადი, ცოტას გაჭყევ უნდა ისა. შეყარი. რა ქვია იმას? იქ ჭვალი არ დაგადგეს. წამო. დროს. всё, ისე ისინი ჩავიცვეთ. მოდი. ნინო დროულად, კარები დახურე რომ გამოხვალ. არ გამოვრბივართ. 15 წუთი გვაქვს დრო. ნება მოვდივართ.
არ ვჩქარობთ საერთოდ. Რა კარგი ყოფილა. Ну, მოვდივართ. ძაანაც არ ვჩქარე ფეხს, რომ ეხლა ვაჭამე და მაშინდელი ვიქარ მომეკაკოს გზაში. ეხა იქიდან გამოვა 4-ზე. ჩვენ ნინო თბილისში უნდა წავიდეთ 6-ის. მე მგონი 25 წუთიანი იქნება უკვე 6-ის. ხოდაი მაგას უნდა გავყვეთ. რა დაახლოებით 6-ზე ვიყოთ იქ. რაც ადრე უფრო უკეთესი არის. ანუ ხერხემალზე. ნახოთ რას გვეტყვის იქ. არა, პატარობისას რო იყავი, მაშინაც გადაგიღეთ, ოღონდ ხერხემალზე არა, ეს დაბლა მენჯებს, მენჯებსზე დაბლა. რამდენად შეიძლებოდა მასაჟი. ეგ გავარკვიეთ. და მასაჟებმა უშველა. ნახოთ ეხა რას გვეტყვის. გევინ მოდის. ვინ მოდის? რატო ბაშკას არ ამოყევი? რა ვიცი, რა მოსულიყავი? მოჩაკრება? ჰა. არა. აბა შეიძლება რომ მე შეიხედე, რო არ ვიყავი. არა, ნახე ეთერი მასწავლებელი როგორ გაგვიანდებოდა და მე რა ვკითხავ რომელი მე სახდებოდა. ვარდი და რასთან დაკავშირებით იქნება მეთქი? ლაშას ან მუთხარკიდან რა ესა? ეცო შობელოთა. წაიწადი საყედურებზე შენ არ გეხება. რა არის ღია არის? და დაგრესე მიჭკა იქ როგორ გაყავდა? ოღონდ აყრიდით იქ სუფთაცთან ჩვენილად ვივირთმევდით. ეს ცოტა და ეხა ზოგი ჩაყარი, ზოგი დაბილდა უყარი, არა უშავრა. ესე რა თოვსი ვარ აბა. ეს ნახეთ რა, სადაი შესული ხარ, მზე ცედაი ძინა უნდა. აი ესე დავჭექი და სინამდვილეში არ გავაგდე, იმიტომ რომ ჯერ იმიტომ არ გავაგდებდი. სანამ ეხა სარეცხუნე შევყარო ეხლა და გავიქცე წავიდე ისე თბილისში, ხო დღეს ხო ნინო მიყავდა. ბარი მამასაც შეუშვებდა ნანი გამიფენს. 20 აკლია 5-ს, 6-ს. რომელს აკლია ხალხო? ხო. 1 საათში წავალთ. მაგრამ ყავა მინდოდა ძალიან, ისე მციოდ, ისე შემციოდ. აქამდეც მინდა ვიდეო ჩამეწერე 15 წუთია მოვედი, მაგრამ საერთხის მანქანა ამ წამს გამოირთა და ბარემ დავამთავებ ვიდეოს თქვენთან ერთად და დავისვენებ. მართლა დავიღალი დღეს, ნუ ამაზე მეტი ჯერაც გავსურეთ რაღაც, მაგრამ შუალედებში გაჩერების დასვენების წუთები არის ხოლმე, რომ ერთი ნახევარი საათი რაღაცა დაჭიდე. ეხას იმიდან ხოლმე აქ მოვედი და აი ჰაერში ჭამე ჩავსი წავედით და დავიღალე და ეხა ტანსაცმელი გავამზადო. ეხა მე ამით ხوار წავალი იქაც. აქაც არ უნდა წავსულიყავი ამით, მაგრამ სხვა გზა არ იყო. მარშრუტკა. აი მე ვერ თუთი დავიფხანო. რო აღარ მეკავებოდეს. მარშრუტკა მასწრებდა და მე მოკლედ. რა მე ჩოტკი მინდა ამის, ცოტხი მოვიქაო ხოლმე. გამიზადე ტანსაც, მაგრამ ნორმალურად წავიდე გზა, ქალაქ მივალ, მაინც ვარ კეთილი. ხოდა ნინომ და მოწესრიგო ეხლა. ჩამოვიღანე აბანოში. თავს არ დაუბარ მარტო დანარჩენს დაუბარ. იცი როგორ მესურება. ერთ არო საღამოვდება, თითქოს საღამოს ხო უნდა სახში დაჭიდე, ანუ მორჩა მოხველი სახლში და უნდა ვсё უნდა. ეგ მომენტი რომ აქვს აღარ საღამო რომ მოდის და მე მიწევს წასვლა და მეზარება ძალიან მაგათ. მე სიკვდილი. ხვალი არა გოგცეკვა.
მაგრამ მუსიკა გვაქვს. 11 საათზე და ნუ მალე მივიდოდ წინა კვირას როგორ იყო ჩავედი თუ არა გამოვიდა და ამოველით ეგრევე. ანუ ისე დაგვემთხვა მარშრუტკე. და კვირას არის ჩემი დღე. ვაიმე, კვირას არის ჩემი დღე. არსად არ წავალ საერთოდ. ანანი მიდის. კრკოტებს. თქვა ფუსფუსებს, კრკი კუკუ. მე, აკი ბოშო. მოდი აბა. მოდი ჩემულავაზრო ვიღარ მოთავსდი, მოდი გამოწვე. გაიზარდა საგრძნობლად. კარგად ვერ ვეხუტებოდი, რომ ბაწაწინა იყო და ეხა კარგად ჯგრიანად ვეხუტები ხოლმე. ნახეთ რა ლამაზი. აი ხმარი ყველაფერი. დეკორ ყველა ეს ხმა. კროტო. ე ჩემი გოგუა, ჩემი ლამაზი გოგუა, რომელიც ჩათავის დედამ დამიტოვა, რომ გამიზარდეო, თვითონ ჯანდაბაში წავიდა. და ის უნდა გაუზარდო. ეს ჩემი გოგოა. მე. კამილი. თბილი. მინდოდა ნინოსთან ჩამეწერა ვიდეო, ნინოსთან ერთად. მინდა თავისი ემოციები და ის რა როგორ იყო მოეყოლა. ხო და მე რა გამახსენდა გუშინდელი წუხანდელი ისა Google-ის ყვითელი ბარათი. ხო, მაგრამ ანუ განარ შეიძლება და რაღაცა, მაგრამ რა წამსაც ბავშვს გამოვაჩენ მე ამის შემდეგ, თუნდაც მცირე დოზით. მე ვიდეოზე უნდა მივანიშნო, რომ ის არის ბავშვებისთვის შექმნილი. როგორც კი მაგას მივანიშნებ, მე ავტომატურად კომენტარებს თიშავს YouTube-ი. ანუ მე ჩემი ჩართვა გამართვა აღარ არის საჭირო. მაგას რომ მივანიშნე, ეგ იმის მანიშნებელიც არის, ვარც კომენტარები არ უნდა დაუშვო. ხო და თუ რაღაცაა ხოლმე და კომენტარების დაწერა და მოგინდებათ იმ კონკრეტულ ვიდეოზე, ან წინა ვიდეოზე, ან მეორე ვიდეოზე დამკომენტარეთ ხოლმე. ანუ ჩემთან ყოველ შემთხვევაში მოვა ის კომენტარი, რაც თქვენ გინდათ რომ დაწერთ იმ ვიდეოზე არ იქნება. ასე რომ ამის მერე ხელებს გავაჩერებ ხოლმე და ვიქნები სრულად, ანუ მეკონა რომ ეს იყო ჯობნის ამბავი. ანუ რომელი ვაჯობებდით, ის რამდენჯერ გამითიშავდა და მე რამდენჯერ ჩავთავთი თუ რაღაც. რომ გეუბნეოდით კიდეც ახლა და იღალნენ და შემეშვნენ. კი არ დაიღალნენ, აბუეტო, საჩი ვარ იწერებოდა შენს. ხო და ახლა ვარ სრულიად მორჩილი. სუ გათიშოთ, გათიშოთ. არ გაწონა გათიშოთ. ანუ იმდენად გვაკუპლებაო რომ არ ხიწაგი ხალოთო გამაჟუჟოლა ხალხმა. რამდენი დამიშავებია. ადრე იყო რომელიღაცა ისა ჩართეს გარდე ჩართე გავთიშე ჩართე. მა ვაჯობე მეთქი რა ვაჯობე მეთქი. რა აჯობე. ითმინეს, ითმინეს, ითმინეს და ვეღარ მოითმინეს. აი მე როგორ გამათბოა იმან ნეტა იცოდეთ. თბილად უნდა ჩავიცოთ. აფერისტული მზეა. ბუძიში მოვიდა თუ გარეთა, გარეთა მისმის. აი მე ჩემი ბურთი, ეს არის ბურთი, შავი ბურთი, შავი პრინცესა. ძალიან ბლომა ცარიცხი დავაუთოვე. აი მე ხლაგე იქ მიყურებს გამოსაფენი, გამოსაფენი კი არა და გამოსაღებდა გასაფენი და გამოსაფენდა. მეძალება. მარა წყალი მოვიდა დღეს, გემრიელად აივსო ბაკი. შეიძლება ერთ-ერთი დღე აღარც მოვიდეს. შეიძლება მოვიდეს, რას გაიგებ ამაცაც. ხო და ეს შევაქდო რომ სანამ მოვალ ნანი გაფერილსაც დამახვედრებს, რომ დიდი შანსია შეიძლება გაშერეს კიდეც. კიდევაც კარგად არის და თლათ არ გაიცრიცა თუ რა ქვია. კვირაში ორჯერ ჯერჯერობით ასწრებს გაშრობას.
Nu, principiu, mereu promia duil de bai camat pe beltan. Deci, tot așa, dacă îi dau chile pe tlat ecrebe și vin ce te narmi oars, dar să-ți mel mai is niavițunda, cuțunosta is jangbadița, ism zis hrivița is suvala pe da mele, ți tot de șema cu sol. Hoda isiți ca șuba mi oars, roța, ți tat mi oars, așa de șemit le cancarit, scava hoara, ațaro, is nesti dar arată sahșe, ma nestva sahșe aritrios. Era Wikitre, da? Wikitre la tcoesc cu gol. Ucui da, iți răscam atât vorbele pe chart. Sinam tu leși așa de sperioti, ora la soții stui sunt chart. Cam atât vorbele ucole. Ugoni mă uită e cât roda jami. Tavi de naiști a holmei. Lașa sură. Ciaptat, ciaptat, ciaptat. Am zis, hoa puțin, hoa ceau. Ceart ești magistrat de tot. Merei trebuie să vorbim ca de sahate. Aici e halo, conaut, bolos, conaut, stă și uidilari. E hați da bali mă cuiva. Are principi și ar mă cuiva da bali. Deci e tot metia, dar știi de șans, tot metia, ați habetia. Situație medit. Ar că da am oțunt. Nahewari, tu ești roconis, nu ești cu ideați roconis, cu ideați ansoale, va tu pe ei. Anu i-a spus lui Dilari, oh, la zem țire, rad ce n-am zahul scadă, i-a dat cazis. Hanu tromuțam de asula. Ok. Noi han, ce aș rohti în holme, iar aș rohti în holme, cazit antepți holme, da? Mașinați. Ase roțam zam trdeba, gada sa hadiți imat eps. Pisunia gada, ce mu l-am azu, eha și înșepizli, adgetați ahut, ia tia clia huts. Drăulat miu banu, banu nino sala galagro. Arga mi țipdes. Dres TikTok zaki de șem hudai s video e bihal hna. Kursi tăciu. Ai me, ai esa, live șia. Sa cartulos piroli bă mat hoari. Șota. E ha can. Ira din omeri a pinulia, can nu mima grebuli ox. Alex, era ce mom tare era can na dutra. Era ca da vigi Alex, am mi tomar ca brate buni. Me se da da ca ga fine. Mai mere ci tare ne dai su. E vitra se ta na motivo. Alex ne mom. Pesi trop aux autres fixe. Imas. Tot. Napoleonis, Coca-Colis, uite, era pațada. Acorniari, închid de debi. Tablo kilim caus. Imagerii mei tablo kis. Maraisa. Racuia. Mai îți mic debs holme, imati mi-e debs, dar la rahar arab si amonu si mati atana aramacus. Ai sari, ce vii cam uțelili cu veri debi, e saramacus am tot să iei pliusi uțelia. Am văzut că și esaris ce mi s-a părut la Matevis, ureba designer, vi rog, ricne. Nu știu ce au eu. Anunța la practica, ricne, bata la vața, hoicit. Ai me, halah, nu n-a herebi ca movita. Sati unenese, mi-au vrut bani, iar acum, dator, subeți hotel, bau șuba. Am papa, sta, am babosi. Sati o mașină, bati. Vara caloșii eu. Tu ce ulebriu. Ce gana cu rechide. Ai hoai, ai să tragațeps. Ai să-ți cu rechide, nu că am să-l tragațeps, ok, te gândesc. Ucați rău pisot, cacahuițe, cacahuițe și ulocebu. Ce mă bate la tatu, mi-a dat moalache. Ես անախետ, խալխնու, գեխոյց է պիկա տղավեպուլ բաղայի։ Ապա դա ինա, կա տղավեպուլ է բիարիյան, միսախոլ է բլ է բիարիյան։ Այի մե, դա ինա, թիտոնախ տեպի է։ Թիտոնախ տեպի են իմա շիրոքի է։ Ես իսարի, մեմ ուղաշկի դա էր
ან ძაღლებს რა, სხვადასხვა ცხოველის იმაზე, ხან ზებრა, ხან ვაიმე რა ლამაზები არიან და რა საყვარლები ხოლმე. ბევრი მაქვს კიდე ცხოველების ისინი გვერდები გამოწერილი ძალიან, მაგრამ ვერთობი ხოლმე. კატანა. აი ესეთი რაღაც. ძალიან ადვილად კეთდება რაღაცა, რაღაცა გულები უნდა დაახატოს ლამაზად. აბა, დაინახე ხალხო. მარილიც დააყარა, ახლა გაასუთებს. რა იყო, გველთევზები თუ გველები? ნახე როგორ აქაფდა მარილით. რა მშვენიერობა გველთევზა თუ გველი? ზომა ის ერთნაირი ისა აქვთ რაღაცა. იმ რაღაცებს რატო მიგდებს? ვაიმე, წავედი რა. ძალიან მაგრად მეზარება ნინოს მომზადება და მთელი ამბები. მაგრამ სხვა გზა არ არის. აი ეს არის გოგო ტერორისტებმა რომ გააუბედურეს და გაანადგურეს. ბოლოს უკვე მე მგონი მკვდარ მდგომარეობაში და გადაყავდათ თავიანთი საიზღარი მანქანებით და პიკაპით. რა უბედურობა ხდება რა. ხო და წეღარ მაგას ვამბობდი TikTok-ზე, შემხვდა რამდენიმე ეგეთი კადრი კიდე რა და დამავიწყე მე მთლიან მართლა სინამდვილეში TikTok-ი ის მექნა ცოტა ხანი გამედი. შედი ხარ ვავალ უნდა გაუთიშე ორივეს. იონი არ შედის ხოლმე TikTok-ს. ხო და ბარბარეს და იმას გაუთიშე. ნინოს მითუმეტეს რომ არ უნდა უყუროს, არ უნდა რაც შეიძლება რეალობა ცოტა ისეთი რაღაცაა რომ ზოგადად ძალიან მიყვარს, როდესაც რაღაცა დაბრკოლებას, რაღაცა პრობლემას პირდაპირ შეხვდები ადამიანი და არა შეპარვით, არა დამალვით და ეგეთი რაღაცით. ცხოვრებაში იმდენი სიბოროტე და იმდენი ბოროტება დახვდებათ ბავშვებს მაინც, რომ როგორც შეიძლება რომ არიდო ეს ყველაფერი თვალიდან, არიდო რომ ეს ბავშვური ბუნება იმით არ წარმოსახვა იმით არის აქნეს, რომ სამყაროს ეს საზიღარი და სასტიკია, იმიტომ რომ შეიძლება დაუნდობლად დააზიანოს ვიღაცა ვირმა, ვირიც არის თქვის რაღაც არსებამ, რომელიც დაუნდობელია ბავშვი ერთი ხელის მოსმით მოასპოს, ეხმზმე ქალი მოასპოს. როგორც შეიძლება და რანაირათაც მაინც მივლენ იმ დასკვნამდე, რომ ცხოვრება ძალიან ბევრ ბოროტებას ნახავენ მერთმა არქნას, მაგრამ მაინც ისეთია, რომ რაღაცას მაინც გაიგებენ. როგორც შეიძლება მაქსიმალურად ისედაც არის ისეთი სიტუაცია, ტელევიზორი, სოციალური ქსელი, ის რომ ჩაკეტილობა აღარ არის, ყველა მხრიდან შეიძლება რაღაცა გაიგოს მაინც. მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ეს ინფორმაციები დავმალოთ, რომ ბავშვებს დიდი ხანის ჯეროდეთ, რომ ესეთი რაღაცა დაუნდობლობა არ ხდება. რაც არ უნდა ვითომ ვიცოდეთ, რომ ბავშვითონ ბავშვები არიან და ვერ აღიქვავენ, შეიძლება იმათ უფრო ძალიან საშილად და შიშით აღიქვან, რომ საერთოდ სახლიდან გარეთ გასვლა შეეშინეთ ბავშვებს და ამ ეგეთ რაღაცებისას მეშინია და ანუ დიდი ხანი გაუხანგძლივდეთ ის ბავშვური სიალალე და ეგონოთ, რომ ყველგან ეგეთი რაღაც ხდება, ყველგან ესეთი დაუნდობლობა არ ხდება. შეიძლება ატიკი ჩემულა მას ვეთიკი, ატიკი ჩემი გუნდა. წავილთ ახლა ნინო აჭუპალაოთ და ხალათი გავდეცხოთ. მიმი დაუ ჩემულა მას, რაუ ჩემო გემრიელ წადი ჩემი წადი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.
იქაც არ ვიცი რა და როგორ იქნება. იქ უფრო მე მგონი ვერც გადავიღებ და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმის მე როცა აცრა გაუკეთეთ, აცრა კი არა, ანალიზი რო აუღედა, გოგო მითხრა ხა შეიძლება გადაღება. ისედაც არ უნდა გადამეღო, უბრალოდ ნინოს რეაქცია მინდოდა ლაშასთვის მომეტანა თორე ისე. ანუ ესე გამოსინეთა რა და ნუ რა პრობლემაა, თქო არანაირი და იქაც ნახავ ჯერ. რა იქნება როგორი. Ну, არა, ეკუშო, თავ რაცაც მეტყვიან, უცლებად გეტყვით, იმიტომ რომ ვიცი რომ გამოვიწევ ბალეში ყოფთ ნინოს. წავედი დროებით მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. ზუსტად 5 საათია და ჩვენ უნდა 25 წუთში გარეთ.